სკამი მოვიტანე. აქამდე არ მაფიქრებიყო, რომ სკამი დამივედი. შემიძლია დილამდე ვისაუბრო. დამავიწყდე, გამარჯობათ მეგობრებო. რადგან ყველა ვიდეოში მარტო მე ვსაუბრობ, ახლა მოვიდა თქვენი დრო. ყველას უყვარს, რომ ქვეყანები, ქალაქები წამოიაროს, დათვალიეროს, იმოგზაუროს, რა თქმა უნდა მეც მიყვარს. მაგრამ ის სიტუაცია არ არის, რომ ქვეყანები მოვიარო, წამოვიარო, თუ სწორად გავს. ვიმოგზაურო. მაშინ საქართველოს ქალაქები უნდა ვნახო. ჯერ ის სიტუაციაც არ არის ქალაქების ნახვა, მაგრამ შემიძლია რომ თბილისის ახლო უბნები და სოფლები ვნახო. და თქვენგან მინდა რომ მითხრათ სოფლების სახელები, სოფელი, უბანი, რაც თბილისის ახლო არის, რომ ერთ ორი-სამი საათი შემეძლოს წავიდე ვნახო და გავისეირნო და რავი, სასიამოვნო იქნება. აუცილებლად ვიდეოსაც ჩავწერ, როდესაც დრო მექნება ამ საქმეს გავაკეთებ. მაშინ გელოდებით, რომ სოფლები და უბნების სახელები მითხრათ. ძალიან დიდი მადლობა.